მასპინძლებმა ამ შეხვედრაში 8 ბურთი გაუშვეს. დინამოელებმა გატანა მეცხრამეტე წუთიდან დაიწყეს. შულაიამ მარჯვენა ფლანგზე კარგად ითამაშა და დავით კუპატაძე სახლოკუთხეში გაუტანა. 23 წუთზე რუხაიას ჩაწოდებული ბურთი ეფექტური დარტყმით კარში მათევ აწაძემ გაგზავნა. ტაიმის დასრულებამდე 5 წუთით ადრე კი შულაიას პასით ზივზივაძემ გამოიჩინა თავი. მასპინძელთა ერთადერთი გოლი ტექნიკური დარტყმით ჯაბალ ლიპარტიამ გაიტანა. პრაქტიკულად მეორე ნახევრის დაწყებისთანავე თოთაძემ შეგვახსენა, რომ ლიგაში ჯარიმების ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელია. მომდევნო გოლის ეპიზოდში კი უკვე ზივზივაძემ გაუწია ასისტენტობა შულაიას, რომელმაც მატჩში პირველი დუბლი შეასრულა. შემდეგ დუბლი ბუდუ ზივზივაძემ შეასრულა, რომელიც ნინუას კარგი პასით მეკარესთან პირისპირ დარჩა. მესამე დუბლი გიორგი ივანიშვილის გახდა, რომელსაც ჯერ შენგელია დაეხმარა გატანაში, შემდეგ კი ზივზივაძე. კახი კაჭარავას გუნდმა 8-1 მოიგო. თბილისის დინამომ სეზონში მეორე დითამაშა 9 გოლიანი მატჩი, მაგრამ 7 ბურთიანი სხვაობა მიმდინარე სეზონში არ ყოფილა და სავარაუდოდ არც იქნება. რა თქმა უნდა, ეხა ანგარიშიდან გამომდინარე მე თამაშის შეფასებაზე თავ შევიკავებ, ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ცუდ საფარზე გვხდებოდა თამაში, რთული იყო, მაგრამ მე ფიქრობ, პირველ ტაიმის დასაწყისში უცებ მოვიპოვე ჩვენ ინიციატივა, გოლების გავიტანოთ, კონტრა რამოდენმე საგოლო მომენტი. დანარჩენ მე მინდა ბიჭებს დიდი მადლობა ვუთხრა ბოლომდე თამაშისათვის და წარმატებები მინდა მას უსურო შემდეგ თამაში. იყო ძალიან ბევრი შეცდომები დასაწყისში, რა თქმა უნდა, პირველი გოლი, მეორე, მესამე, მერე გუნდი აირია ყველა მხრიდან. ულოცავ დინამოს ასეთ გამარჯვებას, ეს იყო პირველი დამარცხება 8-1 ასეთი ჩემს კარიერაში. მაგრამ გამოვიტან ანალიზებს და შემდეგისთვის გამოვასწორებთ, რაც შეიძლება მაქსიმალურად.